გამაგებინეთ ხმას სამარიდან. აუ, რა კარგი ჭიქები რა. ეს რა არის, სარკე? რა ხდება? ეკა იდის ხო? ყვითელი პრესა. მიდი მოვდივარ. რა გაუკეთა? უცნობს. აესტრო რომ იგი ციხეში ჩაჯდა, აღარ გამოდის არიბანს და აი ხე ეგეთი სტატიები წავა. არქივში და შვილისებში. აუ. აი ეს მიყვარს თითო-თითო ნათ გამონებს. რა უნდა დაიჯეროთ, რა უნდა დაიჯეროს ქართულმა ხალხმა. მე არ ვიცი რა. ერთი მხრივ აგინებენ და იმაშვებიან. მეორე მხრივ ენგურგეს ადლებენ გადამართვაში. მაგარი ძალიან ფიცი მწამს ბოლო მაკვირვებს ქვია მაგას ქართულად ჩემო მიხეილ. ნოღაიდელმა მთელი ქართული ბიზნესი მოსპო გია ცაგარეიშვილი. რა დროს ნოღაიდელია? აი რა დროს ნოღაიდელია? და ანებეთ ამ ერთმანეთის ხაჩო გინებას მე მგონი თავი, რა ვიცი, ბურჯანადის ფულები და ნოღაიდელი და გასაგებია ეს ყველაფერი ყველასთვის, მაგრამ თავარი საპროექტო მაინც მიხეილ სააკაშვილი მე მგონია. აი დავით უსუფაშვილი სააკაშვილმა სწორედ თქვა ხელისუფლებას, რამდენიმე აქვს დარჩენილი. მიხეილ სააკაშვილი ოპოზიციაში ყოფილიყო 10-11 აგვისტოს უკვე ვიხილავდით რუსთაველზე მის მიერ აგორებულ საპროტესტო ტალღას. არ დაიწყებდა ფიქს, ვის ცისკრუზე ასხავდა წყალს, რომ ხელისუფლება ჩაეგდო ხელში თუნდაც რუსული ტანკის გამოყენებით. ჩვენეს არ გავაკეთეთ. მართალია კაცი და რა. ერაფერს ვერ ვიტყვით. ბედმა გაგვიღიმოვა, რომ გაზის დიდი ნაწილი ჩვენთან აზერბაიჯანიდან შემოდის. თორემ უკრაინასავით კომერციული ფასი არ აქვთდებოდა გაზზე. ალბათ ესია. ალბათ კი არა ესია. პადარკი ზაკონჩილის. Владимир Медведев, Россия! Вот сам Митхвес, президент мой, Индаури, Могарцова, Мадлоби, Статкмила, Чеванда, Тесуре, Калдио, Радган. Ты си гамок завнил и бегуну, а то не джазук чарпиан. ვეზო მიშველაძე ხუმრობით უთხარი თუ გინდა ვაჟა ინდაუროვიჩი დავარქვიეთ ვაჟა აზარაშიშე. აი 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 სახალხო თბილისის პრეზიდენტი ზღვენის სუნი აზდიოდა. ვინც არ უნდა იყოს, აჰ,
არ შეიძლება არა. ბატონო გიგა. ჩვენ ჩემი პედაგოგი ბრძანდებით და ხა პირდაპირ მინდა რომ გითხრათ ჩემი აზრი, ყოველ შემთხვევაში ჩემი კონკრეტული ერთი ადამიანის აზრი გავითვალისწინებ. ჯერ ესეთი თქვენ ყველანაირი უფლება ქონდათ არ მისულიყავით, იმიტომ რომ ის თუმცაღა ჩემგან არ გესწავლება თქვენ, შეიძლება მისულიყავით კიდევაც, მაგრამ ეს არალეგიტიმური კაცია ჯერ ესეთი და პრეზიდენტი არ არის. აი ვინც არ უნდა იყოს პრეზიდენტი, თუ კი გამოთქვამს ინტელიგენციასთან შეხვედრის სურვილს, არ მისვლა სიმღთალეა. აი ზუსტად აი აქ ვიღუპებით პირველივე სიტყვაში, იმიტომ რომ ვინ თვითმარქვიაც რო იყოს მაინც. გავლილი თემა, ბატონო გიგა, ისი ტყუილების ერთ-ერთი ეტაპია. აი ეს სურათი მიუთითებს ყველა ფერზე, ვის თანაგოგ სახლს. კარგად ნახე, უკან რა ხდება და ნახე რა ხასიათზეა ბიჭი და რგით ძალიან გთხოვთ რა, პროკურატურას უკვე გადავეცი ვიდეო მასალა, სადაც ნათლად ჩანს თუ როგორ ანგრევს ეკლესიის კარს გარემოს დაცვის მინისტრი გოგახაჩიძე. გოგახაჩიძეს თავისი მოეკითხება, მაგრამ მორჩით რა ამ ეკლესიის სპეკულაციას, ძალიან გთხოვთ რა. თავჭუთა კავშირში რომ იშლებოდა ყველაფერი, წვლიდნენ მინისტრებს, ეს არის ერთ-ერთი ნიშანი ამათი დაშლის, არის სხვა ნიშანიც. ისეთმა კაცმა დამირეკა და მომილოცა შობა ახალი წელი, კარგად ხანია რომ არ დაურეკავს, მიგოცაზე ხომ ზედმეტია ლაპარაკი. კობიკო დაქტაშილი, უხ, ოქროს კაცი ხარ რა. ობასაც მინდა დაველაპარაკო, პატა დავითაიასაც, კახა ძაგანიასაც, ბანანა ნაჭყევიასაც, ნუ გოგა ხაჩიძესაც. ტიგრენ გულოიასაც. სააკაშვილის უბედურებაც ის არის, რომ თვითონ ვერ გაუგია ვის პოლიტიკას ატარებსო. მე მგონი ყველაზე ზუსტი გამონათქვამია რა. ადამიანელი არჩევნები რომ დაინიშნოს გია თორთლაძე, ამისთვის უნდა იყოს საფუძველიო. თქო იქნებ დავილაპარაკოთ რა. დავილაპარაკოთ რა, მოგივიდა საერთოდ რა. საფუძველი არ არის არჩევნები რომ დაინიშნოს იმის საქართველოსში, ეს ამას შენი ძახი. ხარ შეიძლება ახლა ოპოზიციაზე გაბრაზებული იყო და ეგეთ რაღაცას მაგიტო იძახდია რა. ან რომელიმე ოპოზიციურ პიროვნებაზე, არ ვიცი. მე პირადად ძალიან დიდ პატივს ცემდი და მინდა რომ ქცე. მაგრამ მოდი დავილაპარაკოთ, რატო წერ ესეთ რაღაცებს, არ ვიცი. ოპოზიციას პრემიერებზე ალერგია აქვს. ოპოზიციას ხელისუფლების შეცვლის ტექნოლოგიას ჯანაძე ასწავლის. ოპოზიციას რა დროს ოპოზიცია კი არა საკუთარ თავს მიხედეთ რა ერთი რა. ყველა და მათხოვარები რო ხართ და ზიხართ მაგიდებით კაბინეტებში და აშუაშია ოპოზიცია. სააკაშვილმა დაშვებულ შეცდომებზე პასუხი უნდა აგოს ზურაბ ნოღაიდელი. მე კაი ადამიანიშვილი იქ არიყავი? გეთქვა მაშინ, დასვაკეთებთ. გაჩუმებული რო იყავი და დაღლილი სახე რო ქონდა. ოპოზიციას პრემიერებზე ალერგია აქვს. ალერგია ექნება, ამა პრემიერებს შეხედეთ, რა პრემიერებში რა ჟანიას მერე და არ ექნებათ ალერგია. ოპოზიციას კი არა, ყველას აქვს ალერგია. ოპოზიციას ნუ აბრალებთ იმას, რაც რა განწყობას არის ხალხში, ძალიან გთხოვთ რა. ოპოზიციასაც აქვს, კი რა თქმა უნდა, თავისი ძალიან ბევრი შეცდომა და კითხვაზე და გაეცეს პასუხები, მაგრამ Then cold there today. ქართველობა რა ქართველობა, მითომ რას გვავნებს უცხო ტომობა.
იქ მაგ სიტყვის ხსენებაზე თითოეულსა მთელის ხალხისა და მთელს ხალხს თითოეულისა ჭირიდან ხინი წარმოუდგება ხოლმე. ჩვენშიაც მაგ სიტყვას მაგეთი მნიშვნელობა ჰქონია თურმე ოდისღაც. იცი როდის? როცა ჩემი მე და შენი მე ჩვენი ერთიანის ხალხის ცხოვრების საყევარში ერთად მულა. Such a